კავალერისა და ქვეყნის წინაშე რათა გავაკეთოს სწორი არჩევანი რომლებიც დღეს ფიგურირებენ საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობებში თქვენი ცნობილია ბრანი მაგიდა საღამო ბროდი 4 საკავში და სხვა მრავალი აი ამ პარტიის საქართველო გადახნეს კომუნისტებმა მისი საუკეთესო მიწები მეზობელ ქვეყნებს დაუნაწილეს. შეიქმნა უკანონო ავტონომიური ფორმირებები, რომლებიც დღეს გვახსენებენ თავს. ამას გარდა კომუნისტების მიერ 1924 წელს სიშიგნა ჩახშობილი ეროვნულ განმათავისუფლებელი გამოსვლები საქართველოს დამოუკიდებლობისათვის. სისხლის კალო დაატრიალეს კომუნისტებმა 1936 წლებში. გავიხსენოთ 56 წლის ხამარდი, 99 წლის 9 აპრილი, ეთნოკონფლიქტები აფხაზეთში, სამაჩაბლოში, გამოქართში, თურქების გამორეკვა უზბეკეთში. ეს კომუნისტების მოწყობილია რათა შემოუსწიო საქართველოს და ყოველგვარი ეროვნული მოძრაობა კი არა ჩაშალოს ყველაფერი ქართული საქართველოში. ამის მერე მე ვკითხულობ, ქართველ ხალხს განაქვს მორალური უფლება ამ პარტიას მიცეს ხმა და აირჩიოს მისი წარმომადგენლები უზენაეს საბჭოში? ჩემი ღმართმენით, რომ ეს არ უნდა დაუშვათ, არ უნდა მოგვივიდეს ისტორიული შეცდომა, რამეთუ ეს არის ჩვენი ხვალინდელი დღე. ჩვენ პასუხს ვაგებ ჩვენი შვილების და ჩვენი შვილიშვილების წინაშე. ამიტომ მოგიწოდებთ თქვენ დაღას. ხმად დაფიქვთ სანამ ხმას მიცეთ რომელიმე პარტიას და პიროვნებას. ჩვენ არ უარყოფთ იმას, რომ კომუნისტური პარტიის რიგები დღეს არის. კარგი მამულიშვილები, მაგრამ ჩემი ღმართმენის და ჩემი მეგობრების ღმართმენის დრო მათაც მიხვდნენ, რომ დატოვონ ეს კომპარტია და გამოხატონ ხალხის ნება, ჭეშმარიტთან შემოვარდნენ ეროვნულ მოძრაობას. გამარჯობა. Aš sveikinu Gruzijos tautinį judėjimą. Mėgėsanabė kartu eronų muzraubas. Mes visada būsime kartu, nes mūsų tikslai yra tie patys. Čuen kolontvis ertatau iknevit, radgan čueni miznebė ertija, tavisų pleba. Te gyvoja tikra draugystė tarp mūsų tautų. Kau mardžios, ჩეშმარიტ მეგობრობას ხალხთა შორის. Tegyvoja laisva Gruzija ir laisva Lietuva. Gaumardžios tavisupal sakartvelos, gaumardžios tavisupal Lietuvas. Mardžios.